საქმის კურსი პირდაპირ ერთეში ბრუნდება დღეს თავარ ბიზნეს და ეკონომიკურ ამბებს მე ჟურნალისტი ანუკა ჯოხაძე გაგაცნობთ. OMV პეტრომი საქართველოდან გადის კომპანია შავ ზღვაში ნავთობისა და გაზის საძიებო სამუშაოებს აღარ ჩაატარებს. პარტნიორის მოძიების წარუმატებელი მცდელობის შემდეგ კომპანია OMV პეტრომმა გადაწყვიტა უარი თქვას შავ ზღვაში საქართველოს წყლებში ნავთობისა და გაზის ძებნა მოპოვების ლიცენზიაზე. ამჟამად ეს პროცესი მიმდინარეობს, განუცხადა OMV პეტრომმა BMG-ს. ავსტრიულ რუმინულმა OMV პეტრომმა შავ ზღვაში ნავთობის კვლევა-ძიების ლიცენზია 2021 წელს მოიპოვა. კომპანია სავალდებულო სეისმური სამუშაოები მალევე უნდა დაეწყო, თუმცა პროცესი რამდენჯერმე გადავადდა. ბოლო სამუშაოების შეფერხების მიზეზად რუსეთ-უკრაინის ომის ფონზე გაზრდილი უსაფრთხოების რისკები დასახელდა. კომპანიასთან არსებული სალიცენზიო ხელშეკრულება 5300 კვადრატული კილომეტრის ფართობის შესწავლას მოიცავდა. წინასწარი სამუშაოებისთვის 30 მილიონი დოლარის ბიუჯეტი იყო განსაზღვრული. საქართველოს სარეზერვო აქტივები გაიზარდა. 1 მაისის მდგომარეობით ქვეყანა 4 მილიარდ 814 მილიონი დოლარის სარეზერვო აქტივებს ფლობდა. ბოლო ერთეში რეზერვები 37 მილიონით არის გაზრდილი და იანვრის შემდეგ ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. რეზერვების უმეტესი ნაწილი 3.8 მილიარდი უცხოური ვალუტის რეზერვებია. გაიზარდა შესყიდული ოქროს მოცულობაც. აპრილში ქვეყანამ 197.2 მილიონი დოლარის ოქრო შეიძინა და ჯამში ამ დროისთვის 529.4 მილიონი დოლარის ოქროს რეზერვებს ფლობს. სებმა ოქროს შესყიდვა მარტში დაიწყო. ეროვნულმა ბანკმა საერთაშორისო რეზერვებში ოქროს დამატების მიზნით მონეტარული ოქრო საერთაშორისო ანგარიშსტორების ბანკისგან შეიძინა. საერთაშორისო რეზერვების დივერსიფიცირება და გლობალური ინფლაციის რისკები ის ორი მთავარი ფაქტორია, რითაც სებში შვიდ დონეზე მეტი მოცულობის მონეტარული ოქროს ყიდვის გადაწყვეტილებას ხსნია. შიდაფრენებზე გამოცხადებული 23.1 მილიონი ლარის ორი ტენდერი პრეტენდენტების არარსებობის გამო ჩავარდა. მთავრობის განკარგულების საფუძველზე აეროპორტების გაერთიანებამ ტენდერების 3 აპრილს გამოაცხადა. ელექტრონული ტენდერი ეხებოდა შიდაფრენებს, რომელიც ორ ნაწილად გამოცხადდა. ჯამში 12 მიმართულებაზე, მათ შორის ავიარეისები ახალი მიმართულებითაც შესრულდება. BMG შიდა ავიაკომპანიებთან ცდილობს გაარკვიოს, რატომ არ მიიღებს მონაწილეობა ტენდერში, რომელიც სუბსიდირებულია. აღსანიშნავია, რომ შიდაფრენების უმეტესობას, რომელსაც მთავრობა ასუბსიდირებს, ამ დროს და კერ ჯორჯია ემსახურება. ავიაკომპანიამ ტენდერში 2018 წელს გაიმარჯვა. ამის შემდეგ ახალი ტენდერი არ გამოცხადებულა და მისი ვადა რამდენჯერმე გახანგრძლივდა. ასევე თბილისი-ბათუმიდან შიდა ავიარეისებს ამჟამად ჯეუსკაი ასრულებს. შიდა ფრენების სუბსიდირებისთვის სახელმწიფო ბიუჯეტიდან 2023 წელს 8 მილიონი ლარი გამოიყო. უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტმა შესაძლოა საქართველოს ეკონომიკასა და ინვესტორების ნდობას ზიანი მიაყენოს. ამის შესახებ ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის პრეზიდენტმა ოდილ რენო ბასომ განაცხადა. კანონპროექტის დაბრუნება გაგუკვირდა და ჩვენ შეშფოთებულები ვართ იმ დინამიკით, რაც ხდება, განაცხადა ოდილ რენო ბასომ. მისი თქმით, საქართველო წარმატებული რეფორმების შედეგად ეკონომიკური სარგებელი მიიღო, მაგრამ ამ კანონპროექტის ირგვლივ არსებულმა ახალმა ტენდენციამ და დაძაბულობამ შესაძლოა კერძო სექტორსა და ქვეყანაში ინვესტიციების განხორციელების სურვილზე ეკონომიკური ზეგავლენა იქონიოს. ამიტომ ჩვენს პარტნიორებთან კონტაქტზე ვართ, აღნიშნა EBRD-ის პრეზიდენტმა. უნივერსიტეტები ეგრეთ წოდებული რუსული კანონის წინააღმდეგ. საგანმანათლებლო დაწესებულებების ნაწილში ქართული ოცნების კანონპროექტის უკან გაწევას ითხოვენ. აკადემიურ სივრცეში კანონის მიღებით არაერთ რისკს ხედავენ. მთავარი პრობლემა, რომელზეც ისინი საუბრობენ, საქართველოს საგარეო კურსის ცვლილება და ევროინტეგრაციის პროცესის საფრთხე. გიგა ბენია ესაუბრა რექტორებსა და ლექტორებს. გიგა, როგორია პროფესორების პოზიცია უშუალოდ რუსულ კანონთან მიმართებით? ანუკა, ბოლო ვინც რუსული კანონი გააპროტესტა, კავკასიის უნივერსიტეტია საგანმანათლებლო დაწესებულების Facebook გვერდზე წერია, რომ კავკასიის უნივერსიტეტი ეწინააღმდეგება ნებისმიერ პრორუსულ განწყობებს, ინიციატივებსა თუ კანონებს. კავკასიის უნივერსიტეტში აღნიშნავენ, რომ მტკიცედ დგანან ევროინტეგრაციისადმი ერთგულებაში. რუსული კანონის მიღება ევროინტეგრაციის შემაფერხებელ ფაქტორად შეაფასა ჯიპამ. სოციალურ ქსელში ქვეყნის ევროინტეგრაციის მხარდამჭერი პოსტი გააზიარა სულხან საბაორბელიანის უნივერსიტეტმაც. შესაბამისად, დავინტერესებ
ინტერესით რას ფიქრობენ სხვები. Მაგალითად, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში უხეშად გითხეს, რომ კომენტარს არ გააკეთებენ. საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის წარმომადგენელმა ნინო უგრეხელიძემ BMG-სთან აღნიშნა, რომ როცა დააპირებენ და საერთოდ თუ დააპირებენ პოზიციას, მაშინ გაასაჯაროვებენ. საჯარო პოზიცია ამ დრომდე არ მოგვისმენია ტექნიკური უნივერსიტეტის მხრიდან, რომელსაც მთელი დღეა ველოდებით. უნივერსიტეტის სამართლისა და საერთაშორისო ურთიერთობების ფაკულტეტის დეკანი ირაკლი გაბისონია კი აცხადებს, რომ ევროპელი და ამერიკელი პარტნიორების პოზიციები მთავრობამ უნდა გაითვალისწინოს. Unda vivaciot de titoluri evropelis, americelis, gamonatkvan kurabzeba da unda gavitvalitsinot kanonis miriebis protsesi. Evropelebis da amerikelebis pozitsia tsventsi zalyan mishtelovania, radgan itsini arian tsveni strategiuli partnerebi da tsveni orientatsia ari kholod evropiskes. Tsven sva is gamosavali ara gvaqs. Es ari tsveni tsovrebis tsesi. და აქედან გამომდინარე, ჩვენი პარტნიორების მოსაზრება ყველა ვარიანტში გასათვალისწინებელია. არ ამგონია საქართველოს იყოს ისეთი პიროვნება, ვისაც უნდა რუსეთისკენ. სამსახად, არა, ეს აგერ მე როგორც მოქალაქე, როგორც პროფესორი, როგორც დეკანი ვაფიქსირებ, საქართველოს ორიენტაცია უნდა იყოს პროევროპული. ილია სახელმწიფო უნივერსიტეტში დღეს კომენტარის მოცემა ვერ შეძლეს, თუმცა აღსანიშნავია, რომ ევროპის კვირეულის ფარგლებში 11 მაისს ევროპული განმანათლებლობის ისტორიულ გამოცდილებასა და მის თანამედროვე პროექციებზე საჯარო ლექცია გამართება. მოხსენებას აქ უნივერსიტეტის რექტორი ნინო დობორჯგინიძე წაიკითხავს. დობორჯგინიძე წარადგენს მრავალწლიან კვლევით პროექტს ქართველთა შორის წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოების პროსოპოგრაფიული ბაზა. ამ ერთმა ძლიერმა სამოქალაქო საზოგადოებამ ევროპული განმანათლებლობით მართლა ამოაშრო რუსეთის წუმპე თბილისისა და ქუთაისის გუბერნიაში და მოსამთავებულ ადგილებს ზედ დააშენა ახალი საქართველო. ევროპა ჩვენი ისტორიული არჩევანია. ვკითხულობთ ილია უნისმიერ გავრცელებულ განცხადებაში. უნივერსიტეტის ლექტორი და კომუნიკაციების სპეციალისტი კი ცალსახად ამბობს, რომ ქართული ოცნების კანონი რუსულია. მას კანონ პროექტი წაკითხული აქვს და როგორც ირა ჭელიძე ამბობს, კანონი ნებისმიერ მოქალაქეს შეეხება, მათ შორის ლექტორებს, რომლებიც მაგალითად სხვადასხვა უნივერსიტეტში კონკრეტულ ღონისძიებას უცხოური დაფინანსებით გამართავენ. მისი თქმით, ბევრი დონორი საქართველოზე უარს იტყვის. განათლების სისტემაშიც 1000 პროექტები და მიმართულებებია, სადაც არიან ჩართულები დონორები. მაგალითად, თესეუ ეხლა ხანს იყო რაღაც კონფერენცია უნიკალური ქართული ხორბლის ჯიშებზე, რომლის კვლევაც დაფინანსებული იყო უცხოური დონორების მიერ, რომლის ციგნის გამოცემაც დაფინანსებული იყო უცხოური დონორების მიერ. ეს საუნივერსიტეტო სივრცე, ანუ ეხება განათლების სისტემას. შესაძლებელია უბრალოდ ფული აღარ იყოს რესტავრაციაზე, აღარ დაიდოს კორბლის კვლევაზე, აღარ იყოს, იმიტომ რომ შეაჩერებენ, იმიტომ რომ მე რომელიც ვიკვლევ უნიკალურ ქართულ ხორბალს პირობითად, უნდა დამეწეროს, მე ვარ უცხოური ძალის გავლენის რაღაცა. ქართული ოცნების კანონ პროექტი წაკითხული აქვს თავისუფალ უნივერსიტეტში, სადაც ქართული ასოებით რუსული შინაარსი ამოიკითხეს. უნივერსიტეტის რექტორი აცხადებს, რომ პროექტის მიზანი კრიტიკული აზრის ჩახშობაა. ბატონ ლეჟავა დარწმუნებულია, რომ კანონი ქვეყნის ატმოსფეროს შეცვლის და ის ნებისმიერ ადამიანს შეეხება. საქართველოს უნივერსიტეტში კი დარწმუნებული არიან, რომ კანონის სტუდენტებიც იზარალებენ, რომლებიც დღესდღეობით ევროპული და ამერიკული პროგრამებითა თუ სხვადასხვა სახით არაერთ წარმატებას აღწევენ. არ არის გამო მორიცხული, თუნდაც ერასმუსმა მაგალითად პროექტები საქართველოში შეამციროს ან უბრალოდ გააუქმოს. ადამიანები მასიურად წლების განმავლობაში ათეულობით ათასი ადამიანი წავიდა ევროპაში, იცხოვრა და ჩამოვიდა. სწორედ ამან შეუწყო ძალიან ხელი ჩვენთან იმ დემოკრატიული სამოქალაქო საზოგადოების შენებლობას, რასაც ახლა ჩვენ უკვე ხედავთ. სწორედ აი ეს სამოქალაქო საზოგადოება არის საფრთხე ყველანაირი დიქტატორისთვის, პუტინისთვის და სხვადასთვის. იმიტომ რომ ეს სამოქალაქო საზოგადოება არის თავმოყარე ნაწილი ერის, რომელიც არ დაუშვებს იმას, რომ მას დიქტატორი მართავდეს, ის რომ მას რომელიღაც სხვა ქვეყანა მართავდეს, ხო? ესენი არიან დამოუკიდებელი ადამიანები ღირებულებებით. ეშმაკი თვითონ აი ამ კანონის იდეაშია და როგორც იტყვიან, თევზი თავიდან ყარს და ეს სა თქვა მილიონობით ქართველისათვის თავიდანვე ნათელი გახდა ეს სიდამპლის, ასე ვთქვათ, ეს სურნელი, რომელიც ამ კანონს თანსდევს. ნამდვილად რუსული კანონია თავის სულისკვეთებით და იმ ეშმაკებით, რომელიც მასში არის
ჩაბუდებული, ну, რა შეიძლება მოუტანოს, შეხედეთ რუსეთს და ნახავთ, რასაც მოუტან. მაგალითად, მაგ კანონმდებლობის მიხედვით რუსეთში აგენტებად შერაცხულ ხალხს, მაგალითად, ამ ეტაპზე უკვე არჩევნებში მონაწილეობას უგზავნავენ. მაყურებელს შევახსენებ, რომ რუსული კანონი ორი მოსმენით უკვე მიღებულია, მართველი გუნდი პოზიციას არტმობს და კანონპროექტი, რომელიც მხოლოდ რუსეთს მოსწონს, მესამე მოსმენით სავარაუდოდ მომავალ კვირას დამტკიცდება. მადლობა გიგა ბენიას ჩართვისთვის, რომელმაც რუსულ კანონთან დაკავშირებით უმაღლეს სასწავლებლების წარმომადგენლების პოზიცია გაგვაცნო. ჩვენ კი ვაგრძელებთ გამოშვებას დღის სხვა მიმდინარე თემებით. სამეცნიერო ფონდისგან სახელმწიფო ბანკის შექმნის მცდელობა. ასე აფასებს ეკონომისტი აკაკი ცომაია სამეცნიერო სააგენტოსთან დაკავშირებულ დაგეგმილ ცვლილებებს. როგორც ეკონომისტი საქმის კურსთან აცხადებს, ფონდისთვის მანდატის გაფართოება და სხვადასხვა პროექტებში პირდაპირ ინვესტირების მიცემის შესაძლებლობა რისკის შემცველია. ეკონომისტი ასევე უარყოფითად აფასებს ინიციატივას, რომლის მიხედვითაც დღეს სამეცნიერო სააგენტოში ცალცალკე არსებული საინვესტიციო და სამეთვალყურეო საბჭოები გაერთიანდება და მართველობითი საბჭო ჩამოყალიბდება. პარლამენტში ინიცირებულ ცვლილებებს დადებითად აფასებს სპეციალისტების მეორე ნაწილი, კაპიტალის ბაზრის ექსპერტის მარინე გულედანის შეფასებით, ერთიანი მართველობითი საბჭოს ჩამოყალიბება სამეცნიერო სააგენტოს ეფექტიანად ფუნქციონირებისთვის აუცილებელია. წინაარსობრივად კანონპროექტი არის სახელმწიფო ბანკი. ანუ ეს აღარ არის საპენსიო ფონდი. ის არის სახელმწიფო ბანკი ფაქტობრივად, რომელიც საქართველოს მოქალაქეების დანაზოგებით, ძალით აკრეფილი დანაზოგებით არის შექმნილი. და ამ ახალი კანონპროექტის მიხედვით ფაქტობრივად ის გახლავთ ყველაზე რისკიანი უკვე რაღაც ფინანსური ინსტიტუცია. დირექტიულად მიდის ცვლილებები და მხოლოდ ხელისუფლება, რომელიც საინვესტიციო საბჭოს წევრებს აკომპლექტებს, ცვლიან ლიმიტებს, ცვლიან ფაქტობრივად შინაგანაწესს და აფართოებენ საქმიანობათა სახეებს. ეს ყველაფერი მეტყველებს იმაზე, რომ მათ სურთ ამ დანაზოგების, აკუმულირებული დანაზოგების საკუთარი შეხედულებისამებრ გამოყენება. ძალიან დიდ პრობლემას ვაწოდებოდით, როდესაც გაორება ხდებოდა ამ ორი საბჭოსი და არ იყო თვალსაჩინო საათი და რომელი კომპონენტი ამ რისკის მართვის და კონტროლის უნდა ყოფილიყო განანაწილებული. რაღაც ფუნქციები იყო კონცენტრირებული საინვესტიციო საბჭოში, აუდიტი რაღაცა გარეთ იყო, ანუ ადმინისტრაციულ ნაწილში. ძალიან დროული იყო ამ ცვლილებების მიღება, იმიტომ რომ კანონში პრაქტიკაში გამოყენების ფონზე გაჩნდა უბრალოდ ხილვადი გახდა ეს ჩავარდნები და პრობლემები, რომლებიც პრაქტიკაში გამოჩნდა და ეს ცვლილებების პაკეტი ემსახურება აი ამ ფარვეზების აღმოფხვრას და გამართვას უფრო მათ შორის მართველობითი პროცესები. საქმის კურსი 17 საათზე და 40 წუთზე ამით დასრულებულია. თქვენ კი უნდა დაელოდოთ საქმის კურსის შემაჯამებელ გამოშვებას, რომელიც BMG TV-ზე ზუსტად 1 საათში დაიწყება.